მოგესალმებით ჩვენ გამოწერებო მაყურებლებო ყველას კიდევ ერთხელ გიხდით მადლობა ჩვენ იარქის გამოწერისთვის მხარდაჭერისთვის დალაიქებისთვის კომენტარებისთვის გამოხმაურებისთვის დღეს გვექნება შედარებით მოკლე მაგრამ აღმზრდელობითი ვიდეო ვერთქვის სწორად შემეცნებითი ვიდეო გეტყვით ანუ ძალიან ბევრი კომენტარი და კითხვა შემოდის ხოლმე რა არის ეს ტრეკშენ კონტროლი როგორ მუშაობს და საერთოდ რა ბენეფიტია აქ არის რა უპირატესობა აქ ან გვინდა არ გვინდა რა შემთხვევაში უნდა ჩავართოთ რა შემთხვევაში უნდა გამორთოთ და ასე შემდეგ. რაღაც პატარა მონაკვეთები დავდეთ და მაგან ძალიან ბევრი მითქმა-მოთქმა გამოიწვია ეს ტრეკში. რა არის როგორ მუშაობს ასე შემდეგ. დღეს ამ მანქანაზე ChemJX-ზე ხო დაყენებული გვაქვს ტრეკშენის გათიშვის ღილაკი. ეხა თვალსაჩინოებითთვის განახებთ როგორ მუშაობს ტრეკშენი, რა შემთხვევაში რასაკეთებს, გამორთულზე როგორ დადის, ჩართულზე როგორ დადის და საერთოდ რას წარმოადგენს ეს სისტემა, რაღაც წარმოდგენა გქონდეთ თქვენ როდის როგორ რანაირად უნდა იხმაროთ. ეხა გეტყვით ზოგადად საერთოდ რას წარმოადგენს ტრეკშენი, ანუ ტრეკშენ კონტროლი, რა სისტემა არის, როგორ მუშაობს და რისთვის გამოიყენება. ანუ ტრეკშენ კონტროლი ლოგ ადმოთარგმნოთ კონკრეტულად ქართულად წარმოადგენს დაბუქსავების საწინააღმდეგო სისტემას. აბა, რა ვთქვათ? საბურავის ტყვილა დატერიალების საწინააღმდეგო სისტემას. ხო, ანუ ხა აქ მედანი კალამუსას ტერმინოლოგიაზე გვაქვს პრეტენზია. არ ვიცი, ქართულად უბრალოდ არ ითარგმნება. ანუ ტრეკშენი ნიშნავს მოჭიდებას და მოჭიდების დაკარგვის საწინააღმდეგო სისტემაა. როგორ მუშაობს ახლა ეს სისტემა? გეტყვით, ანუ ABS-ის სენსორებით თუ ერთმა საბურავმა დაიწყო იმაზე მეტი ბრუნვი ვიდრე მეორე საბურავი ტრიალებს, სისტემა ხვდება, რომ ეს საბურავი ამ საბურავმა დაკარგა მოჭიდება, დაიწყო უფრო მეტი ბრუნვი ტრიალი, ამ დროს ჩაერთვება უკვე საქმეში მუხრუჭის სისტემა, ამ საბურავს გააჩერებს და იმ დაკარგულ ძალას, რომელსაც თვლის, რომ ამ საბურავმა დაკარგა მოჭიდება და იქით აზრი აღარ აქვს ძალის მიწოდებას, გადაანაწილებს მეორე მხარეს საბურავზე, რომ იმ საბურავს, რომელსაც უფრო მეტი შეხება აქვს ნიადაგთან და მეტი შეხება აქვს მოჭიდებასთან, გადაიტანოს ძალა და ესე გაგრძელოს მანქანამ სიარული. და ეს ამ ყველაფერს ჩვენ განახებთ საქმეში, როგორ მუშაობს ეს, როდის აჩერებს საბურავს, რომელიც დაკარგავს მოჭიდებას და როგორ გადააქვს ძალა მეორე საბურავზე, რომ უფრო კარგად გააგრძელოს მანქანამ სიარული. ასევე განახებთ თვალსაჩინოებისთვის გათიშვის შემთხვევაში რა ხდება, ანუ არაფერს არ ხდება, გაჩერდებით დიაგონალზე და ვერსადათ ვერსად ვერ წავა და იქნება ასე. უბრალოდ ამ სისტემას აქ ხოლმე ხანდახან მინუსები. მაგალითად, როგორც განახეთ ჩვენი თოვლის ვიდეოში, რომ პატარა მონაკვეთი როგედო, სადაც ტრეკშენი ოც ჩართული გაქვს და თოვლზე თუ გჭირდება ცოტა ძალა რომ მისცე რომ გაატანინო ასე ვთქვათ და გადალახო ის წინაღობა, მანქანას გონია რომ დაკარგა მოჭიდება, აჩერებს ყველა საბურავს საერთოდ, არც მეორე საბურავზე გადატანა შველის, არც არაფერი და რო გიზღუდავს ძალას, უბრალოდ მანქანა ფიზიკურად ვეღარ მიდის. ამ შემთხვევებში კარგი იქნება რომ ტრეკშენი გათიშოთ ხოლმე და ისეც სადოთ როგორც ჩვენ ვცადეთ და ინახეთ როგორი შედეგი იქნება. პრაქტიკულად თოვლში თუ რაღაცა დიდი წინაღობა გაქვთ დასაძლევი, მე მაგალითად რეკომენდაციას მივცემ რომ ტრეკშენი გათიშოთ. ოღონდ ეხა ისე არ ქნათ რომ ყველგან ტრეკშენი გათიშოთ, მე სადღაც გადავარდეთ, გადაიჭიხოთ და მე დავამრავლოთ. მე ყველამ თავისი რისკის ფასად უნდა გააკეთოს მსგავსი ქმედებები. თუ არ ხართ დარწმუნებული ამ ქმედებაში, გთხოვთ ჩვენ მაინც ბოლომდე უნდა გვიჯეროთ. კაი, წავედით ეხა უკვე გადავიღოთ. ავედით, ტრეკშენი გათიშულია და ვნახოთ ამა პირველ დიაგონალებზე რა სიზავს. წესით, როგორც კი პირველ დიაგონალებს მივადგებით, გამოჩნდება, რომ საბურავი როდესაც დარჩება ჰაერში, დაეკიდება მანქანა და უბრალოდ ვერ გააგრძელებს სვლას. აი, ხედავთ? აი, ესეთი ამბავია. დაეკიდა, ბუქსაობს და ძალა რო ვერ ნაწილდება სხვა საბურავებზე, უკვე ვეღარ მიდის წინ მანქანა, აი. ანუ ცოტა დიდგას თუ მივცემთ შეიძლება გადავიაროთ, მაგრამ ნუ ხო დიდას აზრი არა. დი ახლა ჩავრთავ ტრეკშენს უკვე. ამ კომბინაციისთვის ამ მანქანაზე ისე დგება ტრეკშენის კნოპკა, რომ უნდა ჩავაქროთ მანქანა და ხელახლა დავქოქოთ, რომ სისტემა გააქტიურდეს. ჩავრთავ ტრეკშენს და ნახოთ რა სიზავს. ტრეკშენი ჩართულია და წავედით ისევ იგივე მიმართულებით, ისევ იგივე ტრაექტორიით წავალო, ზუსტად გავამეოროთ ის, რაც წეგამქენი და ვნახოთ როგორ იმუშავებს ტრეკშენი, საერთოდ იმუშავებს თუ არა. იმიტომ რომ ხანდახან ცოტა დრი, აი, ხედავთ? ნელა გადააგზავნა სხვა საბურავებზე და შეუცვალა ტრაექტორია, გადაატანინა ძალა საბურავებს და გააგრძელა მანქანამ სვლა. წინა შემთხვევაში ერთ ადგილზე იყო გაჩერებული და არანაირი აზრი არ ქონდა იქ ადგილზე ბუქსაობას, ანუ ერთნაირად
ფიზიკურად ვერ გააგრძელებდა სვლას. აი ეხაც საბურავები დაკიდებულია, მაგრამ ტრექშენის მუშაობის გამო გადააგრძელა სხვა საბურავზე და უკვე მანქანა სხვა აგრძელებს მოძრაობას. Ну, ყველა შემთხვევაში ვერ შველის ხოლმე, რაღაც შემთხვევაში ცოტა ინერციაც საჭიროა. Თან ეხა ზამთრის საბურავები თუ არ დაлахზე. Хо. Ეხა აქ ცოტა მეტი გაზი გჭირდება. Ან საბურავების დაშვება, ან სხვა ტიპის საბურავი, იმიტომ რომ ტალახია დაბლა და კიდე მივდივარ ზამთრის საბურავზე. აი, აი, როგორც გითხარით, ცოტა მეტმა ინერციამ და გადაგორების ძალამ, ასე ვთქვათ, გადაიყვანა მანქანა. გავაგრძელებთ ახლა ბარემ ზევით გზას. ბოლომდე ავივლით ამ დაბყოლებას, ხო? აქ ანუ გამორიცხულია ახლა ტრექშენის გარეშე. ამ დაბკოლებაზე ესეთ პირობებში ამ საბურავებით თუ უკანა ხიდის ბლოკირება არ გაქვთ ფიზიკურად ვერ გაივლით. იმიტომ რომ ძალიან დიდი დიაგონალებია, მანქანას ფიზიკურად ცვლა არ ყოფნის. რაცა უნდა ტრაექტორია შევარჩიოთ. აი ასე ასე მოდის. აი აქ ისევ იგივე სიტუაცია. იცი რა, ტალახია და სრიალებს უბრალოდ. ო, ვიცი და ინერცია ჭირდება ეგეთ დროს რა. ნუ პატარა ინერციით ყველანაირი ზედმეტი ძალ დატანების გარეშე ნუ შედარებით მარტივად დაუძლიეთ ეს დინაღობა, შეიძლება ესე თითქოს. აი ეს არის თვალსაჩინო ტესტი, თუ რაში გჭირდება ტრექშენი. რა დროს მუშაობს, როგორ მუშაობს და როგორ უნდა გამოვიყენოთ.